ანუ შენ მოგიწოდებს რომ ეხლა კი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის კანდიდატურად შემოვთავაზებთ ზვიად კვირალაშვილს. არის დიდი ეჭვი, რომ ეს კანდიდატურა თქვენ რომელიც დაასახელეთ, თავს მოხვეულია შემომავალი ზარებით. ხო და იქნებ გაგვიმართოთ, რა ქვია, მაშინ როდესაც ინტერვიუებში თქვენივე კოალიციის ლიდერები ლაპარაკობდნენ მისი საქმიანობის შესახებ, აი რა შეიცვალა იმის შემდეგ, ამ ფონზე რა ნიშნით აძლევთ რეკომენდაციას მას და რას გამოყოფდით წარმატებულს მის საქმიანობაში? არავის არის შეთანხმებული არ ყოფილა, უბრალოდ გახდა ცნობილი ჩემი კანდიდატურა, ნახვის მისაღები იყო ჩემი კანდიდატურა და შესაბამისად ყველამ დამიჯერა მხარი. საკრებულომ მიმაჩნია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო, დაინიშნა საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. სხვათა შორის ძალიან უმრავლესობა მხარი დაუჭირა ბატონ ვანოს, ბატონ კვირალაშვილს, ამიტომ რომ მათ წარმატებები უსვამ, დანარჩენი საქმეები გამოგვაჩნდეს. უფრო უკეთესი გადაწყვეტილების მიღება შეიძლება. სხვა დროს იყოს.